გამარჯობათ ყველას მეგობრებო. Ესე იგი ქაშაპზე სათევზაოდ გავემზადე და აი ესეთი რაღაცა არის. ჯერი მოდი აქ, მოდი. მოდი ჩემთან. მოდი, მოდი. ჯერი მოდი. ფეხს აბიჯებს რაღაცნაირად, ვერ გავიგეთო. თითქოს ამოვარდნილი არ აქვს. არ აქვს მოტეხილი არ უჩანს. Ძალიან ავადმყოფი ვიყიდე მე ეს მეგობრებო, ესე იგი იმ დონეზე იყო დაქიმიტებული, დაშიმშილებული, რომ აუშვიციდან გამოშვებულს გავდა ნამდვილად, აი ნამდვილად, არც ვამატებ, არც ვაკლებ. კანის დაავადება ჭირს. იამს ვახმარებ, აცრებს უკეთებ, სოკოს საწინააღმდეგოთ და ასე შემდეგ. ვიტამინებს ვაძლევ ორნაირს, რა ვიცი, აი რასაც ქვია ბავშვივით გადავყევი, კი არა და ბავშვზე ესე არ მიზრუნია, კაცო. დედაკაცი ზრუნავდა ბავშვზე, რა ვიცი და. ეს კიდე ჩემი ბავშვია რა, მესამეა ესა. ეს ორნი ეხლა სად არიან, არ ვიცი. ჯეკა გოგა. ჯეკა გოგა მოდი აქ. ჯეკა ყოჩა, გოგა სად არის? გოგა. მოკლეთ, რა ვიცი რა, თანმეთქი რომ ფეხები არ დაებრიცოს, მეთქი ვატარო რა, ცოტა ხომ იხვით რა, რომ რაღაცა ის იყოს, ა? გადმოხტა ირემა. ირემა გადმოხტა შველი. მოდი ბავში, მოდი. მოდი მამას უფროსი ბიჭი, მოდი, მოდი. მოდი, მოდი. მოდი გოგა, წავით ეხლა. რაღა თქმა უნდა, ეხლა არაგვინო გადავკვეთოთ. უიმე, მაინც წამომწდა მდინარის სახელი. არა უშავრა, კაცო, არა უშავრა. ხო. აი, ხედავთ ფეხი როგორ უდგას? არ ვიცი, ვერ გავიგეთო. მოდი აბა. მოდი აქ. თითქოს ეკეცება იმ ადგილზე, რომ აბიჯებს რა. ხო, მოკლეთ ეხლა. ყველაზე უმცროსი ბიჭი ავიყვანეთ ხელში. ყველაზე უმცროსი ბიჭი ავიყვანეთ ხელში. და ჩვენ გავნაგრძეთ გზა. მოდი, მოდი. მოდი მამას ბავში, მოდი მამას ოქრო, მოდი, მოდი. აა, ჯეკა, ეგრე არ შეიძლება. წავედით, დავაი. შეუდგეთ გზას. გოგა, დავაი, მყინთავი. ჩაურთო ბაყაყური, დავაი, წავიდა. წავიდა ბაყაყური. აბა ეხლა ყველაზე ღრმა სადაც არის, იქ შეტოპეთ. თქვენ რო იცით. აბა, გზათა ხართ? გზათ არიან ბავშვები. მიდი, მიდი, გაცურა, გაცურა. გაცურა. წადი, წადი, ნუ იფერთხები ჯერა, ბიჭო. ჯერას იფერთხები. ჯერ არ გადავსულვართ. აი, ხედა რა ბედი აქ. აა, ჯერი, ჯერის მაგარი ბედი აქ. ჯერის ხელში ვატარე. არა გვიძალა და მადლი კონდეს უყველასა. ტკბილო ხალხო, მურაბა ხალხო. სუყველასა რა, სუყველა კაი ადამიანსა ქონდეს ზმაო. აი ამ უძლიერესი და უდიდესი არაგვის ხეობის ზალა და მადლი. წავედით, დავაი. გავიდა. რა იყო ვითომ ღრმათარ და დავცურავ მეცა და ჩამივიდა კაცო ბარკლებში წყალი. ოხ შენი. აი ეს ისენი რო არის. ვეიდერსებია თუ რაღაცა. ვერა მოუქა შეკარგა და ვერა მოუქა შეკარგა და აბა ბატონო ჯერი. დაბძანდით. სულ ხელით რა თქმა უნდა არ შეიძლება მამას ბიჭი. აჰა ეხლა თითქოს გამოუსწორდა. აი მომენტალურად დააბიჯებს რაღაც წერად. გეგონება სახსარი არ ემორჩილებაო რა. ვერ გავიგეთო რა. მოკლეთ ეხლა ნელა ნელა ცოტას დავაპაუზე მეგობრებო რა თქმა უნდა. ხო და აჰა, აგე. რა ხედი გადაიშალა ბიჭო, რა ხედია უყურე შეგენაცვალე საქართველოს ბუნება რა. მაგარი თემა რა, აი ძალიან მაგარი თემა. ძალიან მაგარი თემა. იმედია ჩანს ყველაფერი. აჰა,
ჯღლარდა იმდენია, ვის უნდა? Ისეთი ძნელი საკრეფია. Ისეთი ძნელი საკრეფი, რომ ზეთ შეაყინა. Შაშუი ამას არ აჭამს. Ჩხარტვი. ჩხიკვი და რა ვიცი. Ღორებს კიდე მინდა უჩეჩავს ახლა ამას. Ან სადღა არიან ღორები, კაცო. Ორი ცალი ძლივს გავზარდი ამ წერსა და დავა ისავქენი, რა ქვია. Აი როგორ ცხვარი გაგიტყავებია, იმ ხელები გამოვიდა რა. Ох, რაღაცა ის იყო რა, რა ვიცი. Ара არ დაიზარდნენ რა. Ხო, რა თქმა უნდა, ეხა პატარა პაუზა. Პატარა პაუზა იდა, გავაგრძელებთ მერე. Ჯერი, არა, არა, რაღაცნაირად გავს მაინც იმ ფეხს მარცხენას. Აი უკანას ფეხების ისია გაშლილი, რომ ლაგატკის ტარივით აქვს, მეგობრებო. ეხა უკაცრავად ესეც შედარებისთვის, მაგრამ აი მიხედრებისთვის თქვი რა. Რაც მე ამას ვიტამინებს ვასმევ და აღარ ვიცი რა, რა უშველო რა. მოკლედ რა. მაგრამ კარგი ვქენი მეგობრებო, იმ წინა პატრონისგან რო ვიყიდე, იმიტომ რომ უეჭველი მოკვდებოდა. თქვენ წარმოიდგინეთ მეგობრებო, ორი თვის ლეკვი. კურცხარი და დრათხარის ის არის რა, ნაჯვარი, როგორც იმ ტიპმა მითხრა რა. ანუ არ ვიცი რომელი მამა, რომელი დედა, მაგრამ ორივე ყავს რა მშობლები, კურცხარიც და დრათხარიც, ხოდა. მოკლედ რა. 2 კილო ნახევარი იყო, არ დაიჯერებთ. 23 იანვარს ავწონე, რო ვიყიდე. 2 კილო ნახევარი იყო. რამდენი დღე გავიდა? დღეს რამდენი თებერვალია? 3-ია თუ 4-ია? ხო და 4 კილოს გავაცილე უკვე. ორი კვირა არ არის გასული. ხო და რა ვიცი, აბა, იმუნიტეტი ქონა დაქვეითებული და ყველაფერი ეხლა ჭირი დაეწება რა, ალბათ რა. იქ ფეხები, იქ ძვლები, იქ ნუ სოკოიან წამოიყვანე რა თქმა უნდა. ესა აქვს კრეჭავი როა, მეგობრებო, ხო იცით? კრეჭავი. კრეჭავი მუნი, ეგა აქვს რა. ძროხებიც ავადობენ მაგით და ისენიც რა ქვია მაგასა. აგერ როგორ დადგა ფეხი, ნახეთ. ძროხებიც და კურდღლებიც ავადობენ. აცრას გავუკეთე, ყოველ დილათაც მაზავ. იმითა რა ქვია, იამის მალამოთი უკრაინული წაუსვი, ახლა ქართულზე გადავედი. პლუს რას ვაკეთებ ხომ მე კიდე? ვიტამინი ორნაირი, აბი, წვეთი, რა ქვია, სამი აცრა უყიდე კომპლექსური, ახლა ის უნდა დავიწყო. ჭიაზე დავამუშავე, 7 კილო ჭია დაყარა 2 კილო ნახევარმა ლეკმა. 7 კილო დაყარა მეორე დღესა 2 კილო ნახევრიანმა ლეკმა. არ ვიცი რა, სად ეტეოდა იმდენი. უჰ, მოკლედ აი ესე რა. კარგი, თაბა ეხლა პაუზა. ცოტა გავისეირნებ რა, ხო და ცოტა გავისეირნებ და მე შემოგთავაზებ თევზაობას. რაღა თქმა უნდა, მეგობრებო, თუ მოძდევს კაცო და თუ იქნება რაღაცა, მე რა ვიცი. მე რა ვიცი, აბა. აი ესეთი რაღაცები. პაუზა, აუ რა წუთი მილაპარაკია კაცო. ნეტავინმე მისმენ და აი თავარიც აი ეგ არის, ვინმე მისმენ და თუ ტყუილა რაღაცა არის. აი რა ვიცი აბა, მე მარტო გავთხრიო და მე რა ვიცი, როდის იქნება გზაო რა. ეგრეა ჩემი საქმე. აგე? მოულელი კუნელა. თუ არ მოუარე კაცო, კუნელას დაიჩაგრება. მსხალის დაიჩაგრება. გარგარიცა და ყველაფერი. ამჟამად ეს კუნელას გავს. ვერ დავდებ თავს, შეიძლება პანტაც არის. მარა კუნელა უფრო იქნება ახლა, აქ კუნელის ის არის რა, ბაღები. კარგით, პაუზა ჯერჯერობით. უკაცრავად ამდენი ხანი რო გალოდინეთ. ის იყო რა, რაღაც ბევრი ვიარე, თუ ცოტა ვიარე. მოედი აი მადგილზე რა და ეხლა უნდა დავიწყო. აი ეს არის ჩვენი ქანქარა. ეხლა გაჩვენებთ, უბრალოდ გავიკეთებ ტელეფონს. ტელეფონის გაკეთებას რაღაცა ძალიან ბევრი ჩიხლი პიტუების ნაცვლადაც მე გაჩვენებ. მე მომეწონა ეს თემა და თქვენც მინდა რომ გაჩვენოთ. იმ დღევანდელი ჭიები თეთრი, ანუ ბუზის მატლის. ბუზის მატლის კი არა კაცო, ბუზის მატლი, მწვანე ბუზის მატლის ჭიები ზედარი ისევა. ეხლა გაუკეთებთ. ჯეკა მოდი აქ, ჯეკა. რა გაიგე შენა? რა დაინახა ეხლა ის? შეიძლება ძროხა რამე დადის და ვითომ ეხლა გამომივიდა რა. მონადირე ბალღი.
Ai ce credeți rugor are să delesca dacă e ulei credeți, ho? Echla gafșli, ce n? Am de să smiu ce ne pșați iros. Ai n-a credeți rugor a gata aris? Dar a gata cum unde David e tevzau bă, să ce Ești când care bi AliExpress iar îi smuc letra. Hoda. Visa ce xla unde arat că unul titun a zăt obs. Magalitat gada grili ragata rentgenis pire bidan. Gacnia siske. Ses magalitat e xlaris. Sadgat nol xuti uec eliaris. Cit. Anskeli botlaroi os ludis. Ragat maseti ra. Oh, inuli agar ari simdeni. Hoda. Ime dima oxi claro. Ragat sas davi cerda. Ragat sas viza ptra. Abar am xela gashlili. Vat ca unda sim sigur mi ram xela ca im xela ze ishleba. Nu te sitra. Tot am etu tu gashli tehla mi rogor tu navi tevzau, ra vici arik nema urigo, anu. Ici trogora shreba, ho chavar da it heli tu chans, ai aris centri, ho, herzis centri, sai danse shreba, una gada vogdo tihit chen. Dați amu gebi sa suac etebz dugas, ram de ingas gradusac etebz, da modis da usor deba ise amas, ho sa da sa da ki debuli. Ai mas, in moment si sa nam gavu sor deba dugas, dugas ki arada, centrs. În momentul și igreb smoglet, mi-aștept ho, ai clas igreb apirep tevza obos, ma hot raik nema. Dar ce este urițali tetricia dauma tot este ce n-am masă. Ai clas iram de nit, ui s-o bijo chag de ora, gat ale guli ora, chag de droze ora. Mes mi scat somara rau, oba. Vigața supru informația intereseps. Vine supra procesi da ceris da echle ravici da zuc srogur mere ucu iara me gubrebo gmerti da gui hmareba albat da o da vicert ho ucu eșe izleba tvali ga uketut anu economiaru ga uketut cuen tetrci ieps tval smiumat eptra gamua Buterburoti toalit, ra, raga segeti. Tax, sa ertut ki, cia, una movari dot holme, mzes, mzis hiveps, i os cerdil si idgas, ceri ima suhara uleps, es ori magari, una direct, i kit kavidan era, jageb si ha, kurdleps, mokrian, sadra șeptu amoden agarvici, ca so sadra u amdens. Maril de bodis mai insaig, mama zahni kurdleg. Indres mai tane sunt kebita. Ești cu 10 kg, ești ca moida. 10 kg na hiurian meore. Ce ca mai uana, 10 kg na hiurian, da goga mai uana, e sa hutian. Indres kebita, ai ca ceavardi, ai. Ceavardi rogor, ai ragat sa nu sorba dau carge. Aviri, aviri, e vapsi. Ravira mi martevo, da rada. Tan marmișcat gamode. Ancaris nemsca, zemut, hezia s-a dat, verda vina, eram de ni ucure, eram de ni otvarire, da verda vina. Ai nasit, e nu le bia knapir și ai ai gara ușa, una uke dava za cepe, gera ce amic de magram za cepe, i omagram a ușe. Un ce e vina, este teatri, s-a dat, e nu le arat ca s. Akide, verșemu, atise, tu ar da obtet tevzi. Mara tevza oba, tevzi tu ar da obtet. Tu șansi armie, ți-mi arată eu zau bari, ega. Ehna, hai ta vita. Aba, mertu, ce în sahele și cirime. Esi os. Erti da suam ravale, mertu. Pirul ceac deba. Jerry, că de ghito? Că de așa mă uit iaca. Pirul ceac deba. Argam uitana, isa rakuia, ședegi, tateki Jerry.
ჯერი დაწექი. Tati dai din ce mama zaulu, cole scola și milih. Ai balge bimit ornat sa mai uan ora sa teza o tara. Twins giburga. Verga vige, ca tu inul zeba, de tu su sa duag de bam nemska, sa tu da double da escali. Verga vige. Ce-am dat mama uida, tu zanam meti gafșale. Să și să. Aha, de. Pac Luca ți-l dau în ახი. Mă var meteze. Pui și mi și era gitxari. Și era gitxari, ra. Zan gzlat am ak megobrebo gashlili leska. Zuanu. Ai tevzis gatsrat is ari khome sa problemo. Ai se una, anu daketso joxi 1 2 isa. Aha, de, egats mi var. Nu e clar, atkma unda, sadok, iar tamu miri, zimi, dar ramdui nira mega, vata, rodagli, sačumeli, čemi, sačumeli, sala, ni ori, hahu, jagar, še mizli, iar... Ne da, čama, rundu, de sadamia, samara. Javic. Da, vara, u, eha, soprura, tamu ire, park sa, džibidana. Čau, pen, park si. Čau, pen, iar, čau, ušu. Una dau că doi xasad metores, sami acari rame și marcenin, cam agata kesra. Ai bici far? Ide biat urari ani frat. Pat arash in galet iro mochedia uta. Ha, sa dar ian ide. Aba dau că idot. Es gaudzleps este. Este 400 grams gaudzleps. Ese e ce nu e tro, lesca guaco beuri gamoșlilio. E ca una ce nu lesca, șef e tot, tot a. Anuna a vahuiut zediseu, ramodenime, ramodenime od ertiati 80 cm. Fu, fu, ceca! Aș nu cum e în tore, moa lehlada. Suceți hlisal și gagat are. Aha, mi-am gândit să Maria. Aba, crește, ba, ha, nu ai debi, cum ești în țară. Am am ieșit din om debi. Aha, dau tu uite să dați metra în ahevar. Și de care metra în ahevar de magali mai înță or. Tu tati au ți dira metra în ahevar. Or, ne vii să edit, muțel și da. Uite, oba, i s-am parat, am tăiat să-ți mersa, dar dau ce pata, am dat ce-a golul, ubedul. Ai fața igre dau diu, ta ce-a goliu. Ia tu dia rot cu enver ure pe cancaras. Ara mi ho ure bat. Paclu ke scheda. Eti ara ce inter job esti ceran dau ina khila me ore ikhla khela de ramis. Aris, aris, megobre, aris. Araris, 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 araris. E laic neva, e laic neva. Și în gena s-o alindrez te uiți pe zau de achedana. Am ne s-o bodia lui Gavciun de era. Este uze vizit de am țin minte. Și eu be duro și eu nu. Cam o gui hrădie la tine, te uze o la. Aha, anu patare biari, anu bădi de bostea de fapt. Patare mai țin cum e aia să aia smart la rua, cam care de mi-a. O dișeni, iar atât, o nahe. Pe rau, eu am numere. Cancara, e sarica, tu. E de debat. Aha, și în gena țoale. A, patare, mi-e muzdes, mi-e gobre, bă, lui țigato. Intră să-i țoale, dar uite, rezilis cu zau zero, dau de cudi, dabla asfalte, da strei, da. Ești la las patare, biar, e nezrau, bă, durova. Vine atât ca ies. Ești cu Jekas Razmeri, Jekas Vasilehu, nu ești.
Ce ca să spună, ce de robiști? Am avut o halfie oars. În cargira curtca și în ideea la zme pare bira. Hai să hedeau, te-mi govori, ceau, că ți-e tramul de mic. Muhli, da, am uirat teuzi. Am uirat chiar, ai sau kentra. În cana ce e leba, cum e da de bai, la mine ați ceau cu magrametic zara, ceau cu pra. Rodam de via, ruie să-ți indau cana ca sura. Îmi dau cam si arușit, dau dioare, este adgânzi. Este. Gau ișut heli, vei derse, tot ai jala ucian zalia în nemscas. Hoda, ara ușa, ora mea, la vicer, la sprocent, în scas, o mi-ar mine, ai motam așa, ai perbutel, pe zeli, aram ce de vame. O, mă uita, ai go e greu, si ona, aram ce de vame, o, analizăm sanara. Ce am negat, e mașem ce am zis. Am văzut marginul gata o dosota, marginul am o idee zduga. Dima m-a zbit cu ceartă. Știi că ar fi vezi la vicile. Ar fi vit 800 de mutarian. Ica tauli, mai ca de amat se trece ca matare vresa. Ce mai trebuie din taubit? Ce mai tocmai rodul cu arziar da iuba de tura cu indoda are cu zeu. Am mai este mai gobre, vreau să-mi odsi clasicul. Anul clasicului roguria. Ceavida, scairam de. Cancara. Da, balahi e tot, nu-i mai șuleda. Ceau, i-a pus keram de kankara. Da, ca unde, magdros. Am armat să vizi, da, ia, vei arda, mă ca deja oameni, snara, arana, irebi, ariana, este uzebi, da. A, da, ales guli. Unde? Aha, vinde ca ca da, oameni, snara. E greve, la, tu, ultrams. Ici aș parcă ceau îi pino jibeși, ar mirește mi aș să ți îndau un can siarul să. Să dar eu nu aș bofșu. Mă da caut patara. Oh. Ce ca da goga, dacă ți-e chali chovena. Mama zbici ți cari patara. Anu, ho ceau da, da. Ceasul este moment și. Tu ar da artra. Scherze, dau dept. Train Kankaras, Marmishka Sanu, dat amouce, tro, skertan, ursant, imet, și aia se va tamașut, heli, zemot, kremot, zemot, kremot. Am asupra și urept Train Kankaras, dar Kankaras e it, hopsra, anu, urt, austuara. Hova tamașe, tu atamașe, hoda. Tu ești tamașe, puce deba, da cer deba. Esegi, tevzia misuli, ra? Da, irepsanu. Ai hedaut, haba canave, gava cere, șef hedaut, baga cere, burdera sizaus, are să ajungă, e tamuci, e magla, e tiv, oci uzat centimetri, da ușui, tevzi gava gizionut, gava gizut, ara, curilia, mega brebu, curilia, tevzia, ara, sa pierd burtel, tevzi, biari, ara. Zemot și simedim acțiut, a zemot auide. Aba! Ara, ara, ara! Ara, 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 ucit. Ireben, verga, vigira, na, irata, șurebia, na, i. Iseti mat oarebi, aria, ne sa zis grebi, se mira. Kun, iar uai, aida, a țara pele. Nimida, nimida, mar, rad ginda, ara, ara. Cuidat ucit, luca, ven, ara, ta, șurebia. Era foarte bine la fers. Erti cargi mohare, ra. Ara. Aba marginul gada va gădea, tichidan tau o urdet.
sadari, ane ha didebi sadas khedan magati. Adgil sam qopeli, vitsode ra dges chaqredi ra. Ara, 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 melamat u ara. Kargi meichade. Ekhla ise gamabrazeb tkena ra. Ragața unde am atașat. Anu, didebis caravan, sadgațari, anarchimnebi, actamat, dar cu prosebi, care, ragața unde e o suhecele, da? Aha, ai. Aha. Ara, rat, uilia, modi, hame, șevițului. Ima sa adgil, store, mai în patare, visis, nervi, n-am duila tara, macra. N-am duila, tage, tan ceaur, tage, în urze o șala hosu berav. În urze o berav șala hosa. Vina i dan ceaur, da mego brebu, este mi smani șnebeli, iar esa i o cea sa vardani. Odi ga ușot, ai cu inap izdeșem ușot. Odi, pașo. Ai cu inap izdeșem ușot. Odi, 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 mama, spau și ce dau eu celot, este. Este bit. Ese bis dațuit, ai? Aha, e nu știu ce sunt, dar ești da, hui, ești da. Da, da, hui, da, ghi, argi, ca bicho. E nu știu ce a trebuit, ca da, ma rebi, ne ghehuet, e bis, da, hui, bicho. Ai, si, iar, era da, aici, era rat, sta mere. Ise. Ise, vopsi, gara, interesept, ce ni tai. Argi, mi-e gobre, voi ești la pauza, zemu, tava, la, na, haverti, rogore, bi, mozde, psica, da. Tot azimut. Da, opa, uzuște. Aba, modieca. Negobre, bu, moclet, mcire, di ragața, da, viciret, geris rui, opara, e sept cuat, da. Modit, da, ubrunde, ti se patara geris. Ce hedet pe sogurd gaus? Hedaus. Geri, moica de sunt musa hașia, zma, e se vorbă. Pe sogurd se, ai nahet. Modi, gadi ikita, gadi viro, modi. Age, nahet. Anu es memgoni rahitis nishnebia, ho? Aba ravici, aba im vitamineps. Es arkonda es nishneb, roca is vitaminebi dautske, ra, rasa tkvia da. Modi, aba jeri, modi. Gadi, gadi tkvena, jeri tkvena, kar tkvena, chena kar jimia, dava yakedan, ra. Modi. Jeka, da, jera, down, down, sio, eg de egre. Unde e, ba? Ara peri arcis, ai nahet, saer tot, ai se vapse sa ca ipotak. Ori, pehia, kert nairi, ro, ce heda, moica de aba bicho. Jekuna, jeruna, jeruna. Ai, da, jai, ai, avce va ese, ara peri sa tare, o gadita kedana, bicho, gadita kedana, ara șem ceamete, e. Ei! Jeka, down! Down! Egre, egre! Age, nahet rogur dgavs? Nahet, hedaut! Da siarul și titkmis ai madgil sa nabreps, ai? Ai se gwerze dgavs? Jeka, argi, aba shemargel aparaki, Jeka, gadi, ra, gadi ro gagi ketebia, rockeri vita, vina, gitaristi har shena, tu barabanchiki har. Ai nahet, titkmis saxar sa nabreps. Jerry. Natkeni ara aqs, aranairat, arts khichvi aqs sherchobili araferi. Kho, moklet ra. Egari rats ari. Tu imem rame itsit. Ra vits ekhla me zmakas daureke tsegana. Jabasa ra. Roisau, metki aba ra xteba zmaoda. Age nakhit ra rogora dgavs. Ara da storia to fexi da rat unad gavdes egri ar vits. Ax chemi, anu ra khitia ra me mgoni khoda. Imas vizav ra tevzis kons uqidi dgesa.
Hezvis konit ushveleo me chem lekusao ra. Jaba migre mitkhra da, aba amasats ra vitsi ragatsa una isavkna ra. Ragatsa ghone una vikhmaro davadge ragats. Ra aime, ai ar damijerevt megobrebo albat ara. Me ar avcham. Iset kharisxians razats aimas vaqmeo. Grechi khas ukharshav kartopilsa, brinjsa, katmis ghuidzli, katmis pile. Cormi uchide, isari, ce mtui magalita, zuiri, ara, e hașer, vadam sinus, uchide, ara, și dolari, ani, cormi uchide, ara, leco e bisa. Hoda. Ai met s-a nagadat, era ca ceaura, da, acuit amine bio, acraga ce bio, da. Varuit, sirau, ia, bak ide, aha, inde. Ucana pe hevit, sirau, ia, ira, aesia, da, aes zulebi, ai, șua saxar zero zulebi, ai, ganze, da, uși seni. Nahet, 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 nahet. Cred că trogor da, cu agarul îți era ochi nara. Cărgiți mă gubre buaba, o las gisurul pe armat e bipsta. Su, jamftele bi opili cauit. Tu cânei o la priana taiset cu atra. Aba he da aba ho.